Sol grupi, grupi, automobilsmăcurebis, bazarze, sametliani, mogoțeobi, șemdec, operirebas, Vintor brandit, canaxop, stormeti, mumsahurebis, centri, sașualebit, canaxlebuli brandit, hirebulebit, hirebulebit, da, canuitarebis, tanamedrove, hedit, automobilsmăcurebis, ruliat, ahal, gamot, stilebas, pildeba, mohmarebul, sninucarostia, șuliețu, ia Vintos, ertert, pilial, sadac, ugamiro, mumsahureba, da, sakutari, mancana, ciacheta, prost, slatki, nahal, tu pesiușici. Ეს ვინტოს მომსახურების ცენტრში მოვედი მიზეზით, რომ ჩემს მანქანაზე რაღაც ანთებს, ამიტომ უნდა გავარკვიო თუ რა სჭირს და როგორც ვიცი, აქ პროფესიონალები დამეხმარებიან. Vinto, ეს ავტომომსახურების სრულიად ახალი გამოცდილებაა, სადაც პროფესიონალი პერსონალის დახმარებით სწრაფი სერვისის მიღებაა ხელმისაწვდომი. Გამარჯობა, მგონი ზეთი აქვს შესაძლებელი. Ok, ce s-a întâmplat ia? S-a întâmplat ce au mușcat de acolo. Mulțumesc! Sanam, ჩემს მანქანას პროფესიონალები შეამოწმებენ იქამდეთ, რომ აქვს რომ სიგრილეში კომფორტულად მოვკალათ და მივირთვა ჭიქა ყავა და ამავდროულად გავესაუბრო ვინტოს აღმასრულებელ დირექტორ ბატონ ნიკა ხოდელს. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. რას გულისხმობს ვინტო და რა მომსახურებები ხვდებათ აქ მოსულ მომხმარებლებს? Vinto არის autotech მომსახურების კომპანია, ახალი ქართული ბრენდი, რომელიც წარმოადგენს ვისოლ ჯგუფის წევრ კომპანიას. Ჩვენ ავტოინდუსტრიის ბაზარზე გვაქვს 13 წლიანი გამოცდილება, თუმცა კომპანია ოპერირებდა სხვა ბრენდების სახელით მანამდე. Ჩვენ ურთიერთობა გვაქვს 20-ზე მეტ საერთაშორისო ბრენდთან, რომელიც არიან მსოფლიო გიგანტები, მათ შორის ფრანგული ტოტალი, იტალიური პირელი, ფინური ნოკიანი და ასე შემდეგ. Ჩვენ წარმოვადგენთ ამ ბრენდებს ექსკლუზიურად საქართველოში. Მათთან ურთიერთობით 13 წლის განმავლობაში ჩვენ ვისწავლეთ უამრავი რამ ავტოინდუსტრიაში, თუმცა გადავწყვიტეთ და დადგა დრო, რომ ეს გამოცდილება და დაგროვილი ცოდნა გადაგვეტანა ახალ ქართულ ბრენდში. Ყველა ცვეთადი ნაწილის გამართვა, რაც ავტომანქანის სრულფასოვანი ფუნქციონირებისთვისაა საჭირო, ვინტოს ფილიალებშია შესაძლებელი. მომხმარებელი საავტომობილო ზეთების, ხარისხიანი საბურავების, აკუმულატორების, ხუნდების, ფილტრებისა თუ სხვა საავტომობილო აქსესუარების შეძენასა და მონტაჟს მაქსიმუმ 30 წუთში მოახერხებს. Მოხარებელს ჩვენთან დახვდებათ ყველა საფასო კატეგორიაში პროდუქცია, დაწყებული ბიუჯეტური პროდუქციიდან, დამთავრებული სუპერ პრემიალური პროდუქციით. Ამით ვცდილობთ, რომ ჩვენ დავფაროთ ჩვენი მოსახლეობის უმეტესი ნაწილი და ავტოპარკის, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში ავტოპარკი საკმაოდ მოძველებული არის, ბიუჯეტურ პროდუქციაზე დიდი მოთხოვნა არის პრემიალურზეც ასევე და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ფენის მოხარებელის სურვილი თუ მოთხოვნილება დავაკმაყოფილოთ. Საქართველოს მასშტაბით ვინტოს სულ 12 ფილიალი ფუნქციონირებს. Მათი ინფრასტრუქტურა ვისოლ ჯგუფთან ერთად ვითარდება და მას, როგორც ვისოლის ბენზინგასამართ სადგურებზე, ისე დამოუკიდებელი ფილიალის სახით შეხვდებით. მიმდინარე წლის ბოლომდე ვინტოს კიდევ ორი ახალი ფილიალი ზუგდიდსა და ბათუმში დაემატება. იქამდე კი იმასაც გეტყვით, რომ ვინტო ვისოლ ჯგუფის ლოიალობის სისტემაშიცაა ჩართული. Მობილურ ტელეფონში ჩამოტვირთული აპლიკაციის მეშვეობით ფასდაკლების გარდა ქულები გროვდება. Ეს კი ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ ვისოლ ჯგუფის წევრ კომპანიაში დახარჯული თანხა ქულებად იქცევა. Ამ ქულების დახარჯვა კი ისევ მათთანაა შესაძლებელი.